ჯანდაცვის სამინისტროს მასშტაბური ღონისძიებები ვირუსული დაავადება წითელას თავიდან ასარიდებლად. სერგენკოს უწყების გადაწყვეტილებით მომავალი კვირიდან ყველა ის ბავშვი აიცრება, რომელსაც შესაბამისი იმუნიზაცია გავლილი არ აქვს. ასევე აცრა შეეხება დაავადებულთან უშუალო კონტაქტში მყოფ პირებს და სამედიცინო პერსონალს. ბოლო მონაცემებით წითელას 519 შემთხვევა გამოვლინდა, აქედან მედიკოსებმა ორი პაციენტის გადარჩენა ვერ შეძლეს. Бавш с мშობლებს მოუწოდებ, გამოტოვებული აქვს აცრა, ერთი მაინც აუცილებლად მიიყვანონ პოლიკლინიკაში და აცრან. ისევე როგორც კონტაქტირებულ ადამიანებს წითელასთან, ეს აცრა გახლავთ უფასო, სახელმწიფო იღებს თავის თავზე ყველაფერს. Ამავე დროს იმის გამო, რომ ახლა ჩვენ უკვე რეგიონებში გვაქვს შემთხვევების ზრდა, გადაწყვეტილება იქნა პარასკევს მთავრობის ხდომაზე მიღებული, რომ ეს ოპერაცია განივრცობა ასევე მთელ საქართველოს.